ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქანდი. მარკეტში მეორე სალაროს არხს. ძალიან მაგრა ვიგრიალე ქორწილში. ყველა მე მიყურებდა, ყველა გაგიჟებული იყო, რა მაგარი მოცეკვავეაო. მაგარი კაბა მეცვა ძალიან. ლურჯი. არა, ეგ არა. ეგ ხო ჩემად მათხოვ. არა გოგო. ლურჯი, აი რაღაცნაირი ვარდისფერი წვრილი ხო. გრძელი, აბა მოკლეში ჩემმა მტერმა ვნახოს. ხო. აუ შენ მეორე დღის ამბები არ იცი. მეორე დღეს მოკლედ დაიწყო ესეთი რაღაც. გოგონა, რა მეორე დღე, პირველი ხო მოგვასმენინე ყველას და საკმარისია, დიდი მადლობლები ვარ. რა კიდევ რა ეგ ხურმილი და მოგვაქციეთ ყურადღება, ამხელა რიგია და გელოდებით ამდენი ადამიანი რა. რა ქორწილი და მეორე დღე არა ეხა ეს აი ჩემო გოგო, ვიღაცა თავხედი ქაჯი მომადგა და უნდა გაგითიშო, მერე დაგირეკავ. სალარო თავისუფალია. ეგ არა, კარგი, გამარჯობა. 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 ანუ დღემდე ხალხი რო ვართ, ამხელა რიგი როა და სამი სალარო როა, ანუ არ შეგიძლიათ რომ გახსნათ? მართლა რა უპასუხისმგებლობა და უმსგავსობაა ეს. 10 კაცი აგერ გელოდებით და გვეჩქარება, ხო? ხო გვიყურებთ სულ გოგონა? პარკი გნებავთ? რა პარკი, რა სისულელეს გვეკითხებით? აი ხო უყურებთ რომ ნერვები მაქვს მოშლილი. არა, რიგში ვინც დგახართ, ყველას პარკი გნებავთ? გვინდა, გვინდა. ყველას გვინდა პარკი. 1 2 3 4 5 6. 1 2 3 4 აღარ მინდა მე. 5. კარგით. ამით დრო მოიგეთ ახლა, აუ მომეშვა გულზე. უკვე სახლში ვარ ფაქტიურად წასული. ექვსივე პარკი გავამზადე. მე ვიყავი თქვენზე წინ უკაცრავად. მე წინ ჩემო. ხალ უკაცრავად. ბოდიში. ვაშლის კოდი ეგ იყო. უკაცრავად რო გამიტარო რა. აღწერაა ბატონო. აა მე რატო არ გადავედი? გოგონა, მერე გაამზადებ გეხვეწებით, კარგი? არ უშლი. კი, მადლობა დიდი, მადლობა მე თვითონ მინდა, მე გამიგარეთ და მე თვითონ ვიზამყოლაფოთ, ხო? აი. დროულად რა, დროულად გოგონა. ვაშლი უნდა აწონოთ გენაცვალე. დედა, მადლობა რომ მითხარით, არ ვიცოდი რომ უნდა ამეწონა. ვიცი რომ უნდა ამეწონა, მაგრამ სასწორი არ გაქვთ მაღაზიაში და როგორ ამეწონა, მაგიტომ დავაჩქაროთ რა, გეხვეწებით დროულად, დროულად. რა. მართალი ხართ, სასწორი არ არის მაღაზიაში, ვერ იპოვიდით. გაუქვეთ, არ მინდა. დარწმუნებული ხართ? კი, სრულიად დარწმუნებული. კი ბატონო. დროულად, დროულად. ალო. გამარჯობა. ქალაქ თბილისში, ისანი სამგორის მეტროსთან. რაიონი კი ისანი სამგორი. ვაშლის გამოსახულება რო გამიქროთ. დაგანახოთ კამერაში? დროულად. მეც დაგენახოთ? ფორმაში რო არ ვარ? მე გოგონა. ის გოგონაც დაგანახოთ, ვინც მომაწოდა ვაშლი. მე აღარ მინდა. აი. გეხვეწებით ხალხო რა. მადლობა. გაუქმდა? გოგონა გაუქმდა? კი, ვაშლი მოხსნილია, გავაუქმე. კაი, ეს არის და ამას წავიღებ. კარგად ბრძანდებოდეს წარმატებები. მეორე სალარო რატო არ მუშაობს? გენაცვალ. სამი დღეა არ ვდგავარ, მეორე სალარო გახსენით. გოგონა, გახსენით მეორე სალაროა გეუბნებათ ადამიანი, ხო? პასუხს გამცემს ვინმე? პასუხის გამცემი რო ყავდეს, მაგრამ კონსულტანტიც ხო ეყოლებოდა ჩემ კიდე რო. სალარო თავისუფალია. როგორც იქნა, მადლობა. ეს მინდა ერთი ზელატოსი. და აუ უკაცრავად რაღაცა დამრჩა და მოვალ ეხლა. არ გადავრჩა. აი ეს წიწიბურა მინდა ერთი. ესენი რა, აუ უკაცრავად კიდე დამრჩა ბოდიშით რა, ბოდიშით.. აი ესენი მინდა მე, ესენი რო გამიტაროთ რა. რა ხდება, გოგონა? აუ, რა ხდება? აპარატმა გაჭედა. ვაიმე, ერთი სალა რომ მუშაობ და იმანაც გაჭედა? დამელოდეთ. აუ, კოდით გაატარე, გეხვეწები, კოდით გაატარე რა. მართლა? გაატარე, კოდით გაატარეთ, რომ მალე გველოდება ხალხი, ხო? ნანა! ხო. ზელატოსის ქრანჩის კოდი მიკანახე რა. ერთი წუთი. 67 76 00 4 5 3. მჰმ. 35 88 6 4. მადლობა. 45 66 78. მორჩა? 7. რამხელა კოდია რა, უბედურებაა ეს ქალბატონო, რა არის რამდენი ხანი გელოდოთ? აუ, კარგით რა, ეხა თქვენ რომ მელაპარაკებოდით, სულ ამერია. ვაიმე! კულტურა არა აქვს ამ ხალხს. ნაყინის კოდი მიკარნახია. აა, ჩაიწერე. თავიდან? კი. 67 76 00 45 3. კაი, აღარ მინდა. 75 85 43. კაი, ჩემთვის ჩავიწერ, არ გაწყენინებ. 3 5 აღარ მინდა, აღარ მინდა, მაგ ნახვა, მადლობა ნახვა. მეორე სალარო რატო არ მუშაობს? რა ამატეთ ისე ერთი სალარო კიდე სად არის მეორე მოლარე რატო არ არის? რა? მე მეორე მოლარე ვარ. მაშინ ეს მეორე მოლარე რატო არ არის? სად არის მეორე სალარო? ეგ პირველი სალარო. ხო და ეს პირველი მეორე სალარო რატო არ არის? სად არის? იმიტომ რომ მაგ მეორე პირველი სალაროს მესამე კონსულტანტი მეოთხე სალაროზეა მიმაგრებული ვაჟა-ფშაველას მეხუთე მაღაზიაში. გნებავთ რამე? ხო უკვე აღარაფერი გასაგებია, ხო ყველაფერი ეს გამიტარე რა. ქალბატონო, გელოდება ხალხი მანდეთ რა. მე მელოდები? აღწერა მაქვს. და ორი შეუცხად მაგაში გწე პატივი? თუ ზვიადი რომ გააქციე. უყური ამას. ვაიმე რამხელა ბაღმა გაქვს გულში. იდექი, მე გადავალ, იდექი. ერთი ჩუპაჩუპსიც დავამატოთ ბავშვისთვის და ეგ არის. გადავიდეთ. ჩვენი ბარათი გაქვთ? არ მაქვს თქვენი ბარათი. გნებავთ არა, არ მინდა, არ მინდა რა, ჩემს ეს არ მინდა, არა. რატო? იცით რა კარგია? ძალიან ბევრი ფასდაკლება გექნებათ. რამდენი ლარის არის? რამდენი ლარის ფასდაკლება გამიკეთებთ? მე ჯერ არ ვიცი ესე წინასწარ, მაგრამ შეიძლება 10 ლარის. არ უნდა რა, არ უნდა, არ უნდა რა, ვიკითხავთ კაცო თქვენ? გამიხსენეთ რა. პირადობა რომ მოგცეთ. ახლავე. აუ, რა იყო ძმაო? აი ეხა მე ვიცი რასაც ვიზამ რა. აი ამ ვიდეოს, აი ამ ყველაფერს გადავიღებ ეხა და მე ვიცი სადაც დავდებ, სადაც საჭიროა იქ დავდებ. გადაიღე და სადაც გინდა იქ დადე. ხო, გადავიღებ, აი სად დავდებ, იცი, გადავიღებ ამ ვიდეოს და დავდებ ისა რა ქვია, სასოწარკვეთილი მომხმარებლების ჯგუფში, გაიგე? მე გადავიღებ ვიდეოს. ეხლა ორივე გადავიღებ ამ ვიდეოს და არაკაცური ურთიერთობების ჯგუფში ერთმოად გადავიღებ. აი ეხლა მე სამივეს გადავიღებ, სამივეს და 1000 გამოს ჯგუფში განვათავსებ აი ამ ვიდეოს. ვოყა! აუ, ქალბატონო, გადე შენ რა ტელეფონი ერთი. საიდან იცი ეგ ტელეფონთან ურთიერთობა? ყველაფერი გადავიღე საერთოდ რაც კი შეიძლებოდა რომ გადამეღო. აუ ეხლა თქვენ დამელოდეთ რა. ერთი წუთი რა, დაუძახე დაცვას მიდი რა. ჩემი ნერვიულობისთვის. დაცვას დაუძახე მეთქი რო გეუბნები. დიახ, გისმენთ. დაცვას დაუძახე მეთქი, რო სასაუბროა. დიახ, ამ შემთხვევაში მე დაცვა ვარ. ორშაბათი, ოთხშაბათი, პარასკევი დაცვაც ვარ და მოლარეც. ასევე ხანდახან შემიძლია დავალაგო ყველაფერი დღეში სამჯერ, კი ბატონო. ასევე დისტრიბუტორიც ვარ. შაბათი კვირა, ოთხშაბათი, ხუთშაბათი. და ვინმეს რამე არ შეეშალოს. ამიყვანე მე ნელა შენ ნელა. ერთი წუთი. აი ეხლა შენ ჩემი ნერვები მაგ ხედრიონელი ხარ. ამათი დედაცვადი. სალარე თავისუფალია. არ მინდა შვილო აქ დავდებ ამას რა. იცი ის ბიჭი სად არის? სალარო თავისუფალია. გადმობრძანდით აქეთაც, რიგი არ დავაყენო. მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქანდი.